Ritorikashi tseria qolaperi shesavit unda daitsqos katsmao, kho da gadavkhutslot. Areuli iveris dalageba zustad 100 tslis tsin damoukideblobis moqovebis shemdeg daitsqo. 1917 წელს რუსეთის რევოლუციის შემდეგ ქვეყანამ რკინის კედელი გაარღვია და თავისუფლება იგემა. თავისი უფლება იყო წითელი მეზობლის მარწუხებისგან თავის დაზრუნება და დამოუკიდებლობის მოპოვება. დამოუკიდებელი საქართველოს ჯარისკაცები თავიანთი ისტორიის მანძილზე ძირითადად ოკუპანტის რეჟიმს ებრძოდნენ. თურქ სელჩუკებისგან გათავისუფლებული ქვეყანა მალევე მიხვდა, რომ რუსეთის სახით დიდი ჭირი სჭირდა. გეორგიევსკის ტრაქტატის მადლით ქართულმა ეკლესიამ დამოუკიდებლობა დაკარგა და მას სათავეში რუსი ეგზარქოსი ჩაუდგა. მაშინდელი ქართველი სლოცვავედრება ღმერთ მხოლოდ რუსულად ესმოდა. თურქმა მხარეში 100-წლიანი წითელი მმართველობა ერის აჯანყება 1919 წელს დაასრულა. სევერნაე მიშკა სისხლიანი ტორები მხოლოდ საქართველოსკენ არ იყო მიმართული. ჩრდილოელ დამპყრობელს ევროპაშიც ებრძოდნენ. რუსებთან ბრძოლის ჩვენაერგზას პოლონელებიც გადიოდნენ და ამავე წელს ისინიც დამოუკიდებელ ცხოვრებას იწყებდნენ. ორივე ერმა რუსები წითელ ფრონტზე თავისუფლების ძალით დაამარცხა, თუმცა საქართველოში სისხლით მოპოვებული თავისუფლება ძალიან ხანმოკლედ, მხოლოდ 3 წელს გაგრძელდა. გათავისუფლებულ ქვეყანას ბოლშევიკების აგრესიულმა ტალღამ მალევე გადაუარა. თავისუფლება ნაგებმა ქართულმა საზოგადოებამ ევროპაში თავის შეფარება გადაწყვიტა. რიგის ტრაქტატის ხელმოწერისა და ბოლშევიკებთან ბრძოლის შემდეგ ფრანგულ და ინგლისურ გემებზე უცხოეთის დიპლომატიის წევრებთან ერთად ქართველები წავიდნენ. ევროპაში ემიგრირებულ ქართველებს შორის დაახლოებით 100-მდე საკონტრაქტო ოფიცერიც იყო. ქართველმა მიგრანტებმა სხვა ევროპის ქვეყნების მსგავსად თავი მეგობარ პოლონეთსაც შეაფარეს. არც სამშობლოში დარჩენილი ქართველები შერიგებიან მანობას და 1924 წელს ისევ აჯანყდნენ. თუმცა წითელი არმიის რიცხოვნობამ და რეჟიმის სისასტიკემ აჯანყება რამდენიმე დღეში ჩაახშო. ემიგრირებულ ოფიცრებს სჯეროდათ, რომ სამშობლოსთვის ბრძოლას პოლონეთის არმიაში გააგრძელებდნენ. ამ მიზანს ისიც ამყარებდა, რომ ორივე ქვეყანას საერთო მტერი რუსეთი ჰყავდა. პოლონელები საქართველოს მიიჩნევდნენ როგორც მნიშვნელოვან რგოლს აღმოსავლეთ პოლიტიკაში. პოლონურ-ქართული სამხედრო კავშირის გეგმებში პოლონეთი ტექნიკით დახმარებასაც გეგმავდა, თუმცა საქართველოში 1921 წელს წითელი პრავასლავნის სტუმარი შემოვიდა და ამ შემოჭრის შემდეგ პოლონეთს კავკასიაში გზა გადაეკეტა. ცოტა ხანში ოფიცრებს წარსულში დაბრუნება მოუხდათ. 1929 წელს ბოლშევიკებთან ბრძოლაში გამოწვეული ქართველი ჯარისკაცები გერმანელი და საბჭოთა აგრესორების პირისპირ აღმოჩნდნენ. ამავე წლის 17 სექტემბერს პოლონეთში შეჭრილი საბჭოთა არმია განსაკუთრებით ქართველ საკონტრაქტო ოფიცრებს ეძებდა. ამის შემდეგ მათი ბედის შესახებ აღარავის სმენია. ასე სისხლის ფრად ღებავდა ყველა ფერს რუსული ჩექმა. ცენტრალური კომიტეტის პოლიტიკური ბიუროს გადაწყვეტილებით 1940 წლის 5 მარტს კატინის ტყეში ბევრი ქართველიც დახვრიტეს. გადასახლებისა და რუსული ტუნდრის სიცივეც საკუთარ ტანზე იგრძნო ორივე ერმა. პოლონეთი და საქართველო საუკუნის მანძილზე რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში თითქმის ერთნაირ გზას გადიოდნენ. არც ერთი ერი არ შეგუებია მონობას, მათ მხოლოდ ღირსება და თავისუფლება აერთიანებდათ. პოლონეთმა შეძლო და თავისი აღორძინებული ქვეყანა დაიცვა. თბილისი კი ცეცხლის კვამამა დაფარა. გაროცა კომი გაიფანტა, ნამბლისა და უროს წითელი დროშა გამოჩნდა. 1989 წელს პოლონეთი საბოლოოდ გაევროპელდა და კომუნიზმს მოერია. ჩვენი დამოუკიდებლობა თითქმის ჩვენი თაობის ტოლია. 29 წლის თავისუფალი საქართველო, რომელსაც ხელზე აგვისტოს შრომი აქვს, ახალგაზრდული რიგით დღესაც ამტკიცებს, რომ ერთ მორწმუნე გავრილოვისთვის ცნობილი ქართული გასწი პრიიმსტვა არ ვრცელდება. და ქართველი ჯარისკაცები თავს უფრო მოქნილად, არა საბჭოთა ტექნიკიდან სროლის დროს, არამედ ნატოს სამხედრო გადამზადებისას გრძნობენ. პოლონელებთან განსხვავებული ანბანისა და შეერატობის მიუხედავად საერთო ენას, საერთო მტრის წინააღმდეგ ბრძოლაში დღესაც პოულობთ. 29 წლის მწვანე კურსასმენიან საქართველოს თავისი დასავლელი მეგობრების იმედად ისევ სჯერა, რომ კარასიმი საბჭოთა დენდროპარკის აყვავებას მის ტერიტორიაზე ვერ შეძლებს.